ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებიდან თითქმის ერთი წელი გავიდა. დაუსრულებელი პროექტები, კორუფცია და არაკომპეტენტურობა. ასეთია ნაციონალური მოძრაობის წევრის გია უკლებას შეფასება ადგილობრივი თვითმმართველობის ერთწლიან მუშაობაზე. როდესაც მერი საკრებულო და მთლიანად ეს გუნდი არის არაკომპეტენტური, არ მინდა ამისთვა, მაგრამ არაწიგნიერი, არ შეიძლებოდა რომ უკეთესი შედეგები ქუთაისში ყოფილიყო. გადათხრილია მთელი ქალაქი გაუბედურებულია, არც ერთი პროექტი ბოლომდე მიყვანილი არ არის და ვერც იქნება ამათი, ასე ვთქვათ, არაკომპეტენტურობის და ასევე კორუპირებულობის გამო. ეს ყველაფერი, ეს კორუფცია, არაკომპეტენტურობა ხელს უშლის ქალაქს განვითარებაში და მთლიანად ქვეყანას. ასე რომ ნახა, ჩვენ თეთხიძე ვდგავართ და ყველამ კარგად ვხედავთ ამათ ნამოქმედას, თეთხიძე და ამბიციური და განუხორციელებელი პროექტები, ხარვეზულის საპროექტო სამუშაოები და აგრესია ოპონენტებთან ურთიერთობებში. აღნიშნულს ასახელებს ევროპული საქართველოს წევრი მერაბ მეშველიანი ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობის ერთწლიანი მუშაობის შეფასებისას. მეშველიანის თქმით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა ასევე ხელისუფლების საზოგადოებასთან კომუნიკაციის ნაკლებობა. რამოდენიმე მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც დაკავშირებული იყო თუნდაც ასაფეხორია კიბესთან, თუნდაც დაკავშირებული იყო ქალაქის ცენტრის რეაბილიტაციასთან, თუნდაც დაკავშირებული იყო გაპონოვის ქუჩასთან, თუნდაც დაკავშირებული იყო უქიმერიონის გორასთან, რიონის პირა ნაპირებთან. იქთავითვე ეს იყო ისეთი ამბიციური განაცხადები, რომელსაც შედეგები და ვერ მოყვა. ასევე დიდი ხარვეზები, რაც იყო თვითმმართველობის საქმიანობაში, ეს იყო საპროექტო სამუშაოები. და ჩვენ ვნახეთ ბევრი ისეთ შემთხვევა, რომელიც დაგეგმარებისადმე უკვე განწირული იყო, იმდენად რამდენადაც ვერ მოახერხეს პროფესიონალურ დონეზე პროექტების მნიშვნელოვან განხორციელება და ეს ხარვეზი სწორედ გაყვა მთელი წლის განმავლობაში. ასევე მესამე ასპექტს ვითხოვდი ოპონენტებთან დაკავშირებით. ჩვენ ნახეთ, ალბათ ქუთაისის სინამდვილეში არასდროს არ მომხდარა, ოდესაც ოპონენტების მიმართ, ამ შემთხვევაში გულისხმობ ბატონ გია უკლებას, რომლის მიმართ განხორციელდა აგრესია. თვითმმართველობის ერთწლიანი მუშაობის შეფასებისას ტრადიციულად კრიტიკულები არიან ლეიბორისტულ პარტიაში. ჩავარდნილი ინფრასტრუქტურული პროექტები, ანტისოციალური პოლიტიკა და საკუთარ ინტერესებზე მორგებული საქმიანობა. ასეთია საკითხზე ირაკლი კიკვაძის შეფასება. რაც არის ქართული ოცნება მთელი თავისი ანტისოციალური პოლიტიკით, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების ჩავარდნებით, სრული უძრავობით, იგივე მდგომარეობა არის ქუთაისში. თან მით უმეტეს ისეთი ოდიოზური და არასერიოზული პიროვნება უდგა სათავეში ქუთაისის თვითმმართველობას, როგორიც არის გიორგი ჭიღვარია. მე ძალიან მიჭის, რომ რაიმე სერიოზულად ვისაუბრო ამ პერსონაზე და ზოგადად თვითმმართველობაზე. ჩვენ ახავს მისი მორჩილი საკრებულოც, ამასთანავე საიდანაც უმრავლესობის განცხადებაც კი არ გვინახია. ერთი და შედეგით სახეზია სრული უძრაობა, ჩავარდნილი ინფრასტრუქტურული პროექტები, ხალხიდან დაცლილი ქუთაისი და შედეგი კიდევ უფრო დიდი ხალხის მიერ ნათქვამია არჩევნებზე. მართალია, ეს არ იყო ის არჩევანი, რომელიც ჩვენ ძალიან მოგვეწონა, თუმცა კონტექსტი გასაგები იყო, რომ ამ მომრჩეველმა მათ უთხრა უარი. ადგილობრივი თვითმმართველობის ერთწლიან საქმიანობას უარყოფითად აფასებს პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი. გოგი წულაიას კრიტიკის მთავარი თემა სხვა ოპოზიციური პარტიების მსგავსად ინფრასტრუქტურული პროექტებია. არაფერი არ გაკეთებულა, პირიქით თურმე გაფუჭდა, პირიქით თურმე დიდი ფული მოტყდა და კორუფცია თუ გაღმავდა, რომელიც არაკტა ისედაც ამქალაქ წინაადგილობრივი თვითმმართველობის დროს. და ამის ნათელი მაგალითია რუსთაველის ქუჩაზე დაწყებული ის წყლის არეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც უკვე წელიწადია თითქმის და არ დამთავრებულა და ვერც დამთავრდება. იმდენი წყლის სევები აქვს. ნათელი მაგალითია თუნდაც 400,000 ლარის თეთრიძე გადაყრა. აი ამაში ამდენი ფულის ყრა, როცა ქალაქი გვტება, როცა ახალგაზრდობა სად გაიქცენ იმაზე ფიქრობს და როცა პრობლემები დახუძულ ქალაქს, რომელსაც არავითარი პერსპექტივა არ გააჩნია, ხო? ნუ თვლი, რომ არის ქალაქის ღალატი და არის უარყოფითი ამ ერთ წლის განმავლობაში მათი მუშაობა. ოპონენტების კრიტიკას არ იზიარებენ მართველ გუნდში. ქუთაისის საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან გიორგი ჭეიშვილი ამბობს, რომ მასშტაბური პროექტების პარალელურად ქალაქში ტურისტების ნაკადიც მზარდია. მისივე თქმით, მიმდინარე წლის პრიორიტეტი ინფრასტრუქტურა და სოციალური საკითხებია. მე გამოყვდი ორ მნიშვნელოვან ფაქტს. ერთი არის ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო საკრებულომ, გაუქმდა გადასახადი სპორტულ და საგანმანათლებლო აიპებში.
მეორე არის ის რომ გაკეთდა ჩანაწერი ტურისტული ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით და ამის მხრივ დამატებით გამოიძებნა ბიუჯეტში თანხები. კიდევ აღსანიშნავია ის რომ ჩვენს ქალაქში მომავალი წლიდან იწყება ძალიან დიდი პროექტები, სოფლიო ბრენდები შემოდის. მე ვერ მივიღებ ჩვენი ოპონენტებისგან მაგ განცხადება შენიშნავს, რომ ეს ინფრასტრუქტურული კუთხით არის რაიმე პრობლემები. მოგეხსენებათ, კეთდება ხუთი დიდი ქუჩა: დუმბაძის ქუჩა, თბილისის ქუჩა, ბარათაშვილის ქუჩა, იაშვილის ქუჩა, დაგეგმილი გვაქვს რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია. ასრთა სხვადასხვაობის მიუხედავად, ოპოზიციასა და ხელისუფლებაში თანხმდებიან იმაზე, რომ ქალაქს მეტი პერსპექტივა და განვითარება სჭირდება.